Subaru შეცნომა თუ უბრალოდ კარგი საოჯახო crossover-ი. დღეს ჩვენ Subaru Crosstrek XV-ზე ვისაუბრებთ. პირველი XV 2012 წლის ბოლოს გამოჩნდა. ეს მოდელი სხვადასხვა ქვეყნებში სხვადასხვა სახელით არის ცნობილი. ევროპისთვის ის დღემდე XV სახელით გამოდის, ხოლო ამერიკაში 2012 წლიდან 2015 წლამდე XV-ს, ხოლო 2016 წლიდან კი Crosstrek-ის სახელითაა ცნობილი. ეს ავტომობილი იმპრეზას ბაზაზეა აწყობილი. მარტივად რომ ვთქვათ, მაღალზე მდგომი იმპრეზაა. როდესაც ის პირველად გამოჩნდა, Subaru-ს გულშემატკივრები ძალიან გახარებულნი იყვნენ. საკმაოდ ლამაზი და განსხვავებული ვიზუალის მქონე crossover-ი, რომელიც საკმაოდ მაღალზე იდგა. ყველა ამ ავტომობილისგან განსაკუთრებულ შეგრძნებებს ელოდებოდა, თუმცა რეალობა მცირედი სხვაგვარი იყო. XV-ის ზარა ძალიან სუსტია და ადვილად იჟანგება. საღებავის ფენა იმდენად პატარა, რომ მცირე ასხლეტილ კენჭებსაც ვერ უძლებს და ასევე ადვილად იკაწრება. როდესაც ამ ავტომობილის სალონში ჩაჯდებით, სწორედ მაშინ ხვდებით, რომ დაბალი კლასის ავტომობილში ზიხართ. მიუხედავად იმისა, რომ ყველა ძალიან დიდი მოლოდინი ჰქონდა, XV-ის სალონი იმპრეზა სალონივითაა. ძალიან დაბალი დონის მასალა, არანაირი სილამაზე ცენტრალურ დაფაზე, ძალიან მოძველებული მულტიმედია, ქვემოთ ჩავარდნილი მოძრავი პლასმასის ბარი, უსახური და არაკომფორტული სავარცლები, საშინელი ხმის იზოლაცია და ბონუსად სალონის პლასმასების და საჭის ღერძის კაკუნი. თუმცა ყველაფერი 2016 წლიდან შეიცვალა. სალონი ბევრად უკეთესი გახდა. უკეთესი სავარცლები, უფრო დახვეწილი ცენტრალური დაფა და შედარებით უკეთესი მულტიმედია. შედარებით ხარისხიანი მასალების გამო აქ დიდ გარბენზეც სალონი არ ხმაურობს. ხმის იზოლაციაც კი უკეთესი გახდა. თუმცა ეს ყველაფერი არ არის. 2016 წლიდან არამხოლოდ სახელი და სალონი შეიცვალა. ეხლა უკვე Crosstrek-ი იმპრეზას ახალ პლატფორმაზე გადაეწყო. მიიღო ახალი სავალი ნაწილი, გადაცემათა კოლოფის ახალი პროგრამა და მცირედი ცვლილებები ძრავში, რამაც მართვადობაზე დიდი გავლენა იქონია. XV-ის და Crosstrek-ის სავალი ნაწილიც ძალიან გამძლეა. თუ რა თქმა უნდა ყუმბარებს არ ჩავთვლით. თუმცა სხვაობაა კომფორტის მხრივ. 2016 წლამდე XV საკმაოდ უხეში ავტომობილია, ხოლო Crosstrek-ი კი უკვე ბევრად კომფორტული და რბილი. კიდევ ერთი ძალიან დიდი იმედგაცრუება Subaru-s გულშემატკივრებისთვის ეს ვარიატორის ტიპის გადაცემათა კოლოფი იყო. მიუხედავად იმისა, რომ ეს გადაცემათა კოლოფი საკმაოდ გამძლეა, მისით Subaru-s ყველა მოდელმა დაკარგა თავისი სპორტული ხასიათი. ასევე ვარიატორმა იმოქმედა ავტომობილის გამოვლობის თვისებებსაც. აღსანიშნავია ის ფაქტი, რომ ეს ვარიატორი, რომელიც კომპანია Subaru თავადვე შექმნა, მეორე ვარიატორია მსოფლიოში, სადაც ღვედის მაგივრად ჯაჭვია გამოყენებული. ალბათ მიხვდებით, კიდევ ვინ იყენებს ვარიატორებში ჯაჭვს. რა თქმა უნდა, Audi. XV-ის ვარიატორი მიდრეკილია გადახურებისკენ. ეს იმ შემთხვევაში, თუ თქვენ ძალიან დიდ მანძილს შეუჩერებლად გადიხართ. ან off-road-ზე საათობით ტვირთავთ მანქანას. თუმცა, თუ ჩვენი ქვეყნის ზომებს გავითვალისწინებთ, თქვენ ეს ნაკლებად გემუქრებათ. საინტერესოა ის ფაქტიც, რომ ამ გადაცემათა კოლოფში ზეთი არ იცვლება. რეალურად ქარხნული ზეთი აქ მინიმუმ 200,000 კილომეტრამდე ძლებს, რის შემდეგაც აუცილებლად უნდა შეცვალოთ ის სპეციალური აპარატის საშუალებით, რადგან ამ ვარიატორის შეკეთება ძალიან ძვირი და რთული პროცესია. 2016 წლიდან აქ პროგრამული განახლება მოხდა, რის შედეგადაც ავტომობილი ბევრად უფრო დინამიური გახდა. თუ თქვენ ამ ავტომობილში ძველ შეგრძნებებს და ემოციებს ეძებთ, მაშინ აუცილებლად უნდა შეიძინოთ XV 6 ჯგარიანი მექანიკური გადაცემათა კოლოფით. საოცრად გამძლეის ნამდვილად არ არის, თუმცა ამ ავტომობილის სპორტულ და off-road-ის ხასიათს მხოლოდ ესე შეიგრძნობთ. როგორც თქვენ უკვე იცით, 2011 წლიდან Subaru-მ სრულიად ჩაანაცვლა ძველი ძალიან გამძლე ძრავები ახალი N სერიის ძრავებით, რომლებიც არც ისე წარმატებული გამოდგა, როგორც წინა თაობა. გარკვევით რომ ვთქვათ, აქ ფიქსირდება ქარხნული წუნი, რომელიც 250-300,000 კილომეტრის შემდეგ ვლინდება. ამ გარბენზე ნებისმიერ ძრავში აუცილებელია ძრავის ჯაჭვის და აბსოლუტურად ყველა დამჭიმების შეცვლა და მათი ღერძების შემოწმებაც.
X-ში თქვენ შეხვდებათ 1.6 და 2.0 ატმოსფერული ძრავები. 1.6 მხოლოდ ევროპისთვისაა ხელმისაწვდომი, 2.0 კი ყველა კონტინენტზე გვხვდებათ. ორივე ძრავი არის ზუსტად ერთი და იგივე, განსხვავება მხოლოდ კუბატურაშია. საერთო ჯამში 250.000 კილომეტრამდე ამ ძრავებისგან არანაირ სიურპრიზებს არ უნდა ელოდოთ. ხოლო ამ გაბენის შემდეგ დაიწყება ზეთის დიდი რაოდენობით დაკლება და ძრავის ჯაჭვის ან დამჭიმების ღერძის გატეხვის რისკი. ესეც იმ შემთხვევაში, თუ X-ი ნორმალურად გამოიყენება. ხოლო თუ თქვენ ამ ავტომობილით ხშირად off-road-ზე ივლით, ან ხშირად დატვირთავთ მაღალი სიჩქარით, ეს პრობლემები ამ ძრავებს ბევრად ადრე დაეწყება. X-ის ყველაზე საინტერესო ვერსია ეს ჰიბრიდია. ამ შემთხვევაშიც ძრავი იგივე გვაქვს, 2.0 ატმოსფერული ძრავი და ვარიატორის ტიპის გადაცემათა კოლოფი. ანუ ამ შემთხვევაშიც ვითვალისწინებთ ამ ძრავის იგივე პრობლემებს. რაც შეეხება ჰიბრიდულ სისტემას და ელემენტებს, ის Subaru-ს ნამდვილად ძალიან კარგად გამოუვიდათ. Toyota-სგან განსხვავებით Subaru-ს ელემენტები არც შეცვლას და არც გაწმენდას არ საჭიროებს. თვითონ ჰიბრიდული სისტემაც კი ძალიან განძლია და დიდხანს და უპრობლემოდ მუშაობს. ჰიბრიდული X-ის წვა ქალაქში 8 ლიტრში ადგენს. ევროპულ ვარიანტებში თქვენ შეგხვდებათ 2.0 ტურბო დიზელი. ამ ძრავის დიდხანს მუშაობისთვის სასიცოცხლოდ აუცილებელია კარგი საწვავი. თუ თქვენ ამას უზრუნველყოფთ, ის 400.000 კილომეტრამდე უპრობლემოდ გაივლის. ამ ძრავით X-ი ძალიან სწრაფი და ეკონომიურია. 2016 წლიდან სახელისწვლებასთან ერთად შეიცვალა ბევრი რამ. ავტომობილი ულამაზესი გახდა. გამოიცვალა პროგრამა ყველა ძრავის და გადაცემათა კოლოფის, რის შედეგადაც ავტომობილი უფრო დინამიური და ეკონომიური გახდა. ძრავებში ასევე მოხდა მცირე ცვლილებებიც. ეხლა უკვე საწვავის შეფრქვა პირდაპირ ცილინდრებში ხდება. თუმცა ამ ძრავების ყველა პრობლემა ისევ ისე დარჩა. აუცილებლად მიაქციეთ ყურადღება ზეთის დონეს და ძრავის ჯაჭვს დიდ გარბენზე. ამ ძრავებით ქროსტრეკის წვა ქალაქში 10 ლიტრში ადგენს. (2016) წლიდან ამ ძრავებს დაემატა 2.5 ატმოსფერული ძრავი, რომლითაც ქროსტრეკი ბევრად უფრო დინამიური და სასიამოვნო სამართავია. ამ ძრავსაც აქვს ანალოგიური პრობლემები, თუმცა 250.000 კილომეტრამდე ისიც არ შეგაწუხებთ. ამ ძრავით ქროსტრეკის წვა ქალაქში 12 ლიტრში ადგენს. რატომ უყვარს ყველას Subaru? ეს, რა თქმა უნდა, მისი მართვადობის გამოა. Crosstrek X-ვის არაა გამონაკლისი. 2012 წლიდან დღემდე ეს ავტომობილი საოცრად იმართება. იდეალურად შედის ნებისმიერ მოსახვევში და მდგრადია ნებისმიერ სიჩქარეზე. სწორედ ამიტომ ღირს ამ ავტომობილის შეძენა. მოდით გავაკეთოთ დასკვნა. თუ თქვენ ეძებთ ბიუჯეტურ ავტომობილს მაღალი გამოვლობით, მაშინ Crosstrek X-ი კარგი არჩევანია. TL Group უწევს რეკომენდაციას Subaru Crosstrek X-ის 2016 წლიდან ნებისმიერი ძრავის და ვარიატორის ტიპის გადაცემათა კოლოფით. დღეისთვის სულ ეს იყო.
გამოიწერეთ ჩვენი Facebook, Instagram და YouTube გვერდები და მოგწერეთ, რომელ ავტომობილზე გსურთ რომ იყოს შემდეგი ვიდეო. TL გრუპი ახდენს ტრანსპორტირებას მხოლოდ ამერიკიდან და სამხრეთ კორეიდან. ამერიკიდან თქვენ შეგიძლიათ შეიძინოთ ჩვენგან კოდები და თქვენ თვითონ მიიღოთ მონაწილეობა თქვენი ოცნების ავტომობილის შეძენაში. და არ აქვს მნიშვნელობა, რამდენ ავტომობილს შეიძენთ თვეში. კოდების შეძენა შეუძლია ნებისმიერ მსურველს. ტრანსპორტირებაზე ამერიკიდან კი ჩვენთან ყოველთვის ყველაზე დაბალი ფასებია. ხოლო კორეიდან ჩვენი წარმომადგენელი გვეხმარება საუკეთესო ავტომობილის არჩევაში და გვაძლევს გარანტიას სრავლზე და გადაცემათა კოლოფზე. ჩვენი განცხადებები შეგიძლიათ ნახოთ MyAuto საძიებო ველში ჩვენი ტელეფონის ნომრის ჩაწერით. თუ ავტომობილი არ იმყოფება აუქციონზე, ჩვენ ერთადერთი კომპანია ვართ, ვინც ფასს უთითებს სრული ხარჯით საქართველომდე. ასევე აუცილებლად ვუთითებთ ავტომობილის მხოლოდ იმ წელს, რომლითაც ის საქართველოში გაბაჟდება, რადგან არ მოხდეს თქვენი შეცდომაში შეყვანა გაბაჟების კალკულატორით. ასევე თუ ჩვენ არ ვართ დარწმუნებული ავტომობილის გარბენის რეალურობაში, ჩვენ განცხადებაში ვუთითებთ 0-ს. რეალური გარბენის გასაგებად კი ჩვენთან დაკავშირება მოგიწევთ. ჩვენთვის თავარი ყოველთვის თქვენ ხართ.